გამარჯობათ. ვიწყებთ საუბარს კონსერვატიზმის ისტორიის შესახებ. 1790 წელს გამოქვეყნდა ედმუნდ ბერკის ესეი ფიქრები საფრანგეთის რევოლუციაზე და ასე დაედო სათავე გააზრებულ საერთაშორისო კონსერვატიზმს. პარადოქსია, მაგრამ რამდენიმე ათეული წლის მერე სწორედ ასე დაედო სათავე კონსერვატიზმის ერთ-ერთ ყველაზე უფრო დიდ და მტრულ მიმდინარეობას, კომუნიზმს, 1848 წელს მარქსისა და ენგელსის კომუნისტური პარტიის მანიფესტის გამოქვეყნებით. ინგლისელი პოლიტიკური ფილოსოფოსი, კონსერვატორი ფილოსოფოსი ლორდი ჰიუსესილი შენიშნავს, რომ კონსერვატიზმი დასაწყისშივე წარმოიშვა როგორც რეაქცია საფრანგეთის რევოლუციის წინააღმდეგ, ამოქმედ და მის წინააღმდეგ და დღემდე იგი ყოველგვარ რევოლუციური გამოვლინების წინააღმდეგ მიმართული რეაქციაა. აღსანიშნავია, რომ თვითონ ედმუნდ ბერკს არასოდეს არ გამოუყენებია ტერმინი კონსერვატიზმი, თუმცა სიტყვა შენახვას კონსერვარე ხშირად იყენებდა და გულისხმობდა ყოველივე იმას, რაცაც ეს სიტყვა მოიცავს ამ კონტექსტში. კონსერვატიზმი როგორც ტერმინი შეიმუშავეს ევროპელმა ტრადიციონალისტებმა, როცა ისინი ცდილობდნენ, რომ მოემაგრებინათ და გაეძლიერებინათ ტრადიციონალისტური და კონსერვატიული თვალსაზრისები, როცა ისინი ეძებდნენ საფუძვლებს, რათა დაპირისპირებოდნენ საერთაშორისო ლიბერალიზმს, რომელიც სულ უფრო და უფრო ძლიერდებოდა. ლიბერალიზმი და იაკობინიზმი, ყვის ლიბერალიზმის ყველაზე უფრო რეაქციული და რადიკალური ფრთა, ქადაგებს და ამაყობს სახელგანთქმული დემოკრატიული დევიზით: ლიბერტე, ეგალიტე, ფრატერნიტე, ანუ თავისუფლება, თანასწორობა, ძმობა. კონსერვატორები აი ამ ეპოქაზე, საფრანგეთის რევოლუციის ეპოქაზე მსჯელობისას მიუთითებენ იმ ასიათასობით გაძლიერებულ ადამიანზე, რომელიც იაკობინიზმმა მოიტანა 1793-94 წლებში, ხოლო შემდეგ ნაპოლეონის აგრესიაზე, რომელმაც ასევე უამრავი მსხვერპლი მოიტანა ევროპაში და უამრავი უბედურება მოუტანა ადამიანებს. ხოლო ზომიერი ლიბერალები ამბობენ, რომ ის იდეალისტური იმედი მომავალი ბედნიერი ცხოვრებისა გადაწონის ყველა ამ უბედურებას, რომელიც რევოლუციამ მოიტანა, ხოლო თვით ყველაზე რადიკალი ლიბერალები იწონებენ აი ამ ტერორს და იმ უბედურებას, რომელიც მოიტანა საფრანგეთის რევოლუცია. ისინი მიიჩნევენ, რომ 1815 წელს რესტავრაცია მოსამართლოდ დათრგუნა რევოლუციის მონაპოვარი და რესტავრაციამ ამათ საპირისპიროდ კონსერვატორებს შეაძლებინა, რომ აეღორძინებინათ წინარევოლუციური ტრადიცია და ამის შემდეგ უკვე განვითარდა კონსერვატიზმის რამდენიმე სახეობა. კონსერვატიზმი არ არის მარტივი და სწორხაზოვანი მიმართულება და მიმდინარეობა. კონსერვატიზმი ყველა ქვეყანაში, ყველა ერში შეიძლება ითქვას და ეს გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, არის განსხვავებული, სხვადასხვაგვარი და ერთმანეთს არაფრით შეიძლება ითქვას არ გავს
თუ არ ჩავთვლით მხოლოდ საერთო ნიშნებს კონსერვატიზმისა, რომლის შესახებაც ჩვენ ლაპარაკი გვექნება. რა თქმა უნდა, დასაწყისშივე უნდა მოვნიშნოთ განსხვავებანი კონსერვატიულ მიმართულებებსა და მიმდინარეობებს შორის და გამოვყოთ ორი ძირითადი მიმართულება კონსერვატიზმში. ეს გახლავთ ზომიერი ევოლუციური მიმდინარეობა, რომელსაც სათავე დაუდო ედმუნდ ბერკის ზემოთხსენებულმა ესეიმ „ფიქრები საფრანგეთის რევოლუციაზე“ და რადიკალური კონტრრევოლუციური მიმდინარეობა, რომელსაც სათავე დაუდო ჟოზეფ დე მესტრის შემოქმედებამ და ჟოზეფ დე მესტრის ნაშრომებმა. გასაკვირველია ამ ორი მიმდინარეობისა და ამ ორი მიმართულების შედარება ერთმანეთთან არ შეიძლება, იმიტომ რომ ჟოზეფ დე მესტრის ესეები და მისი შეხედულებები დღეს უკვე ნაკლებად ახსოვთ და მათ მხოლოდ სამეცნიერო ღირებულება აქვთ, ხოლო ედმუნდ ბერკის შეხედულებები, მისი მიერ სათავე დადებული მსოფლმხედველობა დღესაც ძალიან მოქნილია, დღესაც ძალზე გავლენიანია დასავლურ აკადემიურ და პოლიტიკურ წრეებშიც. მას ბევრი ეყრდნობა, ბევრი იხსენებს და მას მის შესახებ მსჯელობას შევხვდებით როგორც საზოგადოებრივ ცხოვრებაში, აკადემიურ ცხოვრებაში, ისე პოლიტიკაში და გასაოცარი ის არის, რომ ბერკის მოსაზრებებს, ბერკის ციტატებს იყენებენ არამხოლოდ კონსერვატორები, არამედ ლიბერალები და ხანდახან შეიძლება შეხვდეთ მემარცხენე სოციალისტურ მიმართულებებს შორისაც, როცა ისინი ბერკს ეყრდნობიან და მის შეხედულებებს ძალზე აქტიურად და ენერგიულად იყენებენ. საქმე იმაში გახლავთ, რომ ბერკი თავიდანვე გამოდიოდა ტრადიციული თავისუფლებების დასაცავად, როდესაც რევოლუციის წინააღმდეგ აღიმაღლა ხმა, ხოლო ჟოზეფ დე მესტრი გამოდიოდა ტრადიციული ხელისუფლების დასაცავად. ბერკი ყველანაირი ავტორიტარიზმის წინააღმდეგია, იგი ტრადიციულ უფლებებსა და თავისუფლებებს იცავს, ტრადიციულ ჩარჩოს იცავს, ხოლო ბერკი იცავს აბსოლუტურ მონარქიას მისი ყველა გამოვლინებებით. იგი ავტორიტარიზმის მომხრეა, იგი აბსოლუტური მონარქიის მომხრეა და იქამდეც კი მიდის, რომ მას ხშირად ტოტალიტარიზმს წამებენ, მაგრამ ტოტალიტარიზმთან ჟოზეფ დე მესტრის მსოფლმხედველობას, მის ფილოსოფიას ნაკლებად აქვს კავშირი. იგი ავტორიტარიზმის მომხრეა, მაგრამ მისი ავტორიტარიზმი მხოლოდ პოლიტიკაში რჩება და არასოდეს არ არის მიმართული ადამიანური სოციალური ცხოვრებისა და კულტურული ცხოვრების წინააღმდეგ. საერთოდაც კონსერვატორებსა და ლიბერალებს, აი ამას ხაზი უნდა გაუსვათ და უნდა მოვნიშნოთ, ხშირად სწამებენ, რომ თქვათ ლიბერალები შემწყნარებლურად უყურებენ კომუნისტურ იდეებს, ხოლო კონსერვატორები ასევე შემწყნარებლები არიან ფაშისტური იდეებისადმი. ამას რეალობასთან არავითარი კავშირი არ აქვს. საქმე იმაში გახლავთ, რომ ამ დროს, როდესაც საქმე ეხება ტოტალიტარიზმს და მის რომელიმე გამოვლინებას, იქნება ეს კომუნიზმი თუ იქნება ეს ფაშიზმი, ლიბერალები და კონსერვატორები ყოველთვის ერთიანდებიან და ყოველთვის ერთად გამოდიან ტრადიციული მტრის და ტრადიციული მტრების წინააღმდეგ, ანუ კომუნიზმისა და ფაშიზმის წინააღმდეგ. ცოტა უფრო ისევ ისტორიას რომ დაუბრუნდეთ და ცოტა უფრო სიღრმეში წავიდეთ, ტერმინოლოგიების დასადგენად უნდა გავიხსენოთ პიემონტ სარდინიის მეფე და მისი ახირებული გამონათქვამი. მას შემდეგ, რაც საფრანგეთის რევოლუცია მოხდა და მთელ ევროპას მოედო ეს რევოლუციის ცეცხლი,
პიემონტის ერთონ სარდინიის მეფე გამუდმებით იმეორებდა რაღაცის დაემართა ტრანსში ჩარდასავით და გამუდმებით იმეორებდა სიტყვას ოტანტოტ, ეს იტალიური სიტყვა და ნიშნავს 88-ს. აქ ამ სიტყვით და ამ თავისი ახირებული გამონათქვამით ეს ადამიანი გულისხმობდა იმას, რომ თუ კი კარგი იქნებოდა, თუ კი საათი უკან შებრუნდებოდა, დრო უკან დაბრუნდებოდა და 88 წელში დაბრუნდებოდით, როცა რევოლუცია ჯერ კიდევ დაწყებული არ იყო და ზომებს მიიღებდნენ თქვათ იმ პერიოდში, იმ პერიოდისათვის, რომ რევოლუცია არ მომხდარიყო. ამდენად როცა იტყვიან ოტან ტოტისტი კონსერვატორი, ეს გულისხმობს რადიკალ კონტრრევოლუციონერ რეაქციონერ, რადიკალ რეაქციონელ კონსერვატორს, ხოლო როცა იტყვიან ზომიერი ბერკიანელი, აქ ყოველთვის იგულისხმებიან ის კონსერვატორები, რომლებიც ადამიანური ცხოვრების და სახელმწიფოს ცხოვრების ევოლუციურად განვითარებას ქადაგებენ და ევოლუციურ განვითარებას უჭერენ მხარს.